დროს როცა ვსაუბრობ, შემოდის, ნუ ერთი მღვდელიც იდგა, გარეთ რო გამოვიდა არ მახსოვს სახელი. მამაო შემოვიდა და ამ დროს შემოდის მამა ანდრია უკნიდან კარებიდან, ესე ვზივართ და ესეთი ტონით მეუბნება, რომ გადი გარეთ და რაღაცა და შენ და მე ვუთხარი რა ხდება, რა არის მეთქი და მე ვუთხარი მე უკვე გასაგებია თქვენ, ანუ ფაქტიურად მე გამომაგდეს. მე ბოლომდე არ მასაუბრეს, ჩემი სიტყვები არ მოისმინეს, მე გამომაგდეს და გამოსვლის დროს, აი მოდი, აი უკაცრავად, აი მე რო ვიყო მამა შიო, აი მე ვარ მამა ილია და ესე მომყვება ანდრია ჯაღმაიძე და მეუბნება ესე და მიჯიკავებს. აი ესე, აი ესე მაწყობა ხელი. და მე ვუთხარი ხელს რატომ იტყან? რატომ იჯიკავებ ხელით მეთქი? და უცებ შეცვა მე ხელით არ გიჯიკავებ. მე ვუთხარი რას ქვია, არ მithან ისეთი ტონით მესაუბრება, რა ვიცი, ალბათ უშიშროებაში ისწავლა ეს ტონი. ისეთი ტონით მესაუბრება რაღაცა და მე ხელი არ მიმიბრუნებია არაფერი. ვიდექი და ვითხოვდი და მოვთხოვე ხელს რატომ კრავ მეთქი. და მე ხელი არ მიკვრია თქვენ გითხარით რომ ესე გადით იქ, მერე მეორე მღვდელიც მივუბრუნდი, ხო ხედავთ მეთქი მეუფეებს რომ ხელი მკრა მეთქი. ესე მომიჯიკავა ეს ვერ ნახეთ მეთქი, ნუ ისინი თავისთავად არა არაო დაბრმავდნენ, ესენი ხო ბრმები არიან. ასე რომ მე არანაირ სინანულს არ ვითხოვ. მე ერთ რამეს გეტყვი ისევ და ისევ. მე გავმტკიცდი იმას ზრზე, რომ რუსეთის ხარ მოგზავნილი. ეს არის ჩემი პასუხი მეუფე შიო. და თუ არ მოინანიებთო რა იქნებაო? არ მოვინანიებ არასდროს. რა იქნებაო, რა გითხრა? არ ვიცი რა იქნება. ჩვენ პატრიარქს ვეთქითო და მე პატრიარქთან ვითხოვ შეხვედრას. ქრისტეს მონანიება არ შეიძლება, ჭეშმარიტების მონანიება არ შეიძლება. შეიძლება სიმართლე თქვა და მერე მოინანიო სიმართლე. ასე რომ იყო ეს აი ამას ვამბობ ერთი წუთი. იესო ქრისტე გვიყურებს მეუფე შიო თეოდორე, მამა ანდრია, მამა მიქაელ ბოტკოველი და მეოთხე კიდე მღვდელი არ მახსოვს სახელი. იესო ქრისტე გვიყურებს, რაც მე ვთქვი, ეხა მე შეიძლება დეტალები ვერქვი და შეიძლება რაღაც შემეშალა იქ, მე არც კი ვიცი უკვე თქვენ ის ჩაწერე თუ არ თუ ჩაწერილი და ძალიან გამიხარდება, გამოიტანებ და გამოფინებ. და ერთი, გვიყურებს იესო ქრისტე, პირჯვარს ვიწერ. გადაიწერეთ თქვენ პირჯვარი. მე თუ ტყუილს ვამბობდე, ანდრია როგორ შემოვიდა, რა ტონით მესაუბრა, ხელით როგორ მომაწვა, თუ ამას ტყუილს ვამბობდე, იესო ქრისტესგან მე ვიყო დასჯილი, ან თქვენ იყოთ დასჯილი. ამინ. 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 მამა ილია.